აი ეს ჩუპა ჩუპსი რა ღირს? 15 თეთრი. 15 თეთრი? დიახ, მეტი არ ღირს, გავატარო. ა მეტი არ ღირს, ანუ მეტი უნდა ღირდეს, ხო ეს? და აუ, რამე ახალზეგ მოვიდე, შეიძლება გაძვირებული დახვდეს, ხო? რა ღირს 15 ეს ღირს 2 თეთრი ეს ჯოხი. დიახ. ეს გარედან რო პარტია კი ეგ მაქსიმუმ 14.5 და 14.5 შიგნით რაც არის. რა ღირს? ან 5 თეთრი ღირს. მაქსიმუმ 6 თეთრად უნდა ყიდეთ, ამას. მე მიჩხუბებით რა. 15 თეთრი რამდენს იგი? ჩემ ხარჯზე გინდათ რომ გამდიდრდეთ ამ ახალგაზრდაო. ახალგაზრდაო. დიახ. ვას. საციამული. აი! აი შვილო. სადა ჩემი სტავდა გასანთებს ის ასენტი მინდა რომ გაიზარდო სამარ ჩენი შვილი ასეთი ეკონომია იცის კაცმა თავიდან ბოლომდე ყოჩახ ყოჩახ მე შეგაქებდით მაგრამ ეს სიტყვებს ტყუილად არ ხარჯავ ხოლმე და კაი ბიჭი ხარ შენ ლუდი თუ გიყვარს თქვენ ცესხლის ფასი აქ ლუც რა დამალევინებს კარგი ბიჭი ხარ შენ მე შემიძლია ჩემ გაკეთებულ ბურახზე დაკბატიჯო ახლა არ მითხათ რომ მაციوارში გაქვს შენ არა რა საბო მაციوارი იმდეს წეს რო არა კედელში მაგ გამოთხრილი ორმოები გამოთხრილი ორმო ფუღუროები და ლიმტირო ადის ჩადის აგრი ძველი მეთოდი ჩვენ ძველი მეთოდი ამ მეთოდის შესახებ თქვენ ციცი? რა თქმა უნდა. ახალგაზრდა, წამომზადე, ჩემთან წამომზადე.